ჩატარებასთან. სერკერძო პროექტი. Ჩვენ მოისმენეთ საქართველოს და არგენტინის ნაკრების ეროვნული ჰიმნები, აი ესე ესალმებიან, აი ესე თბილად დიეგო არმანდო მარადონა და მისი თანაგუნდელები, ქართველ ფეხბურთელებს. აქ ხედავთ ძირითად შემადგენლობას საქართველოს ნაკრების, შემოუერთდა რამდენიმე ფეხბურთელი სათადარიგოთა მხრივ, როგორც ჩანს იმის რომ ხელი ჩამოერთმიათ მარადონას ვიზა მისალმებოდნენ მას და არგენტინული ფეხბურთის სხვა ვარსკვლავებს. დიეგო მარადონა თქვენს ეკრანებზე მცირე ვარჯიშება. აქ საქართველოს ნაკრები იღებს ფოტოს მთელი შემადგენლობით, თქვენს ეკრანებზე ხდება ეს ყველაფერი, თქვენ ადონებთ ამას თვალს. საქართველოს ნაკრები, როგორც გითხარით, რამდენიმე თაობაა საქართველოს ვეტერანთა ნაკრებში გაერთიანებული.